ჩავწყავი, გამოცეცული აქვს. ეს არის 3500 წმენდი ფილტრი და როტორულია რა. ზევიდან რეგულირდება, მერე ამას ვიდეოსაც გავაკეთებ, როგორ რეგულირდება რაღაცნაირად და აი ესე დადის. ეხლა ჩვენ 90 გრადუსს ვიყოფთ ფოთოლები რა და 90 გრადუსზე ვარწყავინებთ. ეს არის გამოცდა როგორ წავს და როგორ ასრულებს. ეხლა განახებთ უფრო მხარესაც. ახლა ვარეგულირებთ. აი ეს მარჯვენა მხარეს დავარეგულირებთ. შეხედეთ როგორ დადის. ეს 90 გრადუსზე მოძრაობს. აი ესე მოძრაობს ლამაზად. თორებით..